დევნილების ბედი არასოდეს ყოფილა სახარბიელო და ეს პრობლემა ალბათ მანამ იარსებებს, ვიდრე თუნდაც ერთი იძულებით გადაადგებული პირი ღია ცისქვეშ იქნება. ისანში ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალის შენობაში მცხოვრები 60 დევნილი ოჯახის მსგავსი ისტორიაც არაერთხელ ხსმელია. დღეს მათ ჰოსპიტალის შენობა დაატოვებინეს და უკვე მერამდენეთ ჭერის ძიების პროცესში არიან. ტოლთა და განსახლების სამინისტრო გასახლებულებს მომდევნო 3 თვის ქირით უზრუნველყოფს. შემდეგ კი მუდმივი ფართითაც დააკმაყოფილებს. თუმცა პრობლემას ეს საბოლოოდ მაინც არ ჭრის. ქვეყანას კიდევ 57,000 დევნილი ჰყავს, რომელთაც მუდმივი ჭერი არ გააჩნიათ. როგორია სახელმწიფო პოლიტიკა დევნილი მოქალაქეების მიმართ? Ქეთი ფარცხალაძე გვიამბობს დევნილობის მრავალწლიან პრობლემაზე. 20 წელიწადში 20 ადგილი მაინც გამოვიცვალეთ. ყავს არასრულწლოვანი ერთი, უკვე ერთი ხუთი სკოლა გამოვიცვალეთ უკვე 1 წელიწადში ამას. მიუხედავად იმისა, რომ აქ ელემენტარული საცხოვრებელი პირობებიც არ არის, სამი შვილის დედას სხვაგან წასვლა მაინც უჭირს. განსაკუთრებით იმიტომ, რომ თემოს სკოლის შეცვლა ისევ მოუწევს. ისანში ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალის შენობა დღეს უნდა დატოვონ. ეს ერთი თვეა იციან, თუმცა ახალი ბინა ჯერ ვერ შეარჩიეს. გავალტე რა ვიცი, უნდა ვეძებოთ ალბათ სამასლარად რაღაცა და ბავშვიანებსაც არავინ არ გღებულობს. თან სახელმწიფო თუ გიხდითო თან ხაზო სამასლარსო, ეს არ გჯერაო ჩვენ და შარშან მოტყუებული დარჩეთო ბევრი. ამაღამ სად უნდა გაათენოთ? ამაღამ ახლა რა ვიცი, უნდა შევაფარო იმეს თავი. კვიციანების მსგავსად უკანონოდ დაკავებული ფართის დასატოვებლად 60-მდე ოჯახი ემზადება. სახელმწიფოს მიერ ქირისთვის განსაზღვრული 300 ლარი ახალი თავშესაფრის პოვნის პრობლემას სხვებსაც უქმნის. ქირაში უნდა გადავიტანოთ, მაგრამ ქირაში ვინ წაიღებს ამ ხარახურას, ვინ შეგუშვებს, სადღაც საწყობში ვალაგებთ ერთ ადგილას, შევინახავთ. დევნილებს ნივთები ზოგჯერ საწყობიდან საწყობში გადააქვთ. მუდმივი საცხოვრებელი 2000 წლის შემდეგაც არ აქვთ. ტოლითა და განსახლების სამინისტროს ბაზაში 57,000 დევნილი ოჯახია, რომელსაც სახელმწიფოსგან საცხოვრებელთან დაკავშირებით დახმარება არასოდეს მიუღია. თუ როდის ექნება ყველა დევნილ ოჯახს საკუთარი საცხოვრებელი, მინისტრის მოადგილე ვერ აკონკრეტებს და იმ გზებს გვაცნობს, რითაც პრობლემას ებრძვიან. 218 ბინაზე გვაქვს შესყიდვაზე გადარიცხვა განხორციელებული, არის რეაბილიტაციის სამუშაოები და 10 თვიანი პროექტია, რომლის მანძილზე ჩვენ 10,000 დევნილ ოჯახს მივცემთ და უკანონებთ საცხოვრებელ ფართებს. ჩვენ გარკვეული ლიმიტის ფარგლებში ვაფინანსებთ დევნილების მიერ მოძიებულ საცხოვრებელთა გამოსყიდვას. დევნილთა განსახლების პროცესის ეფექტურობისთვის ახალგაზრდა იურისტებმა სახელმწიფოს დღეს რეკომენდაციებით მიმართეს, რისი საფუძველიც ბოლო წლებში აღმოჩენილი ხარვეზებია. პრივატიზაციასთან დაკავშირებით მაგალითად გამოიკვეთა ის, რომ ზოგადად ეს პროცესი ძალიან ნელი ტემპებით მიმდინარეობს, ასევე არაკოორდინირებული მუშაობა შეინიშნებოდა წლების განმავლობაში სხვადასხვა უწყებას შორის. წესი არსებობს, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია საცხოვრებელი ფართი გადაეცეთ დევნილებს, მაგრამ თვითონ კრიტერიუმები შესაძლოა კიდევ საჭიროებდეს დახვეწას. დევნილთა სამინისტროს ინფორმაციით, მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა, ანუ 2012 წლის ოქტომბრიდან დღემდე საცხოვრებელი ფართი გადაეცა 3000 დევნილ ოჯახს, 4000 კი საკუთრება დაუკანონდა.